ბათუმში ცოდნისა და უნარების განვითარების ქსელებისა და პლატფორმების გაძლიერების პროექტის ფარგლებში 4 პროფესიულ სასწავლებელთან ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. ღონისძიებას კარლ ჰარცელიც დაესწრო, რომელმაც საქართველოში განათლების საკითხებზე ევროკავშირის მხარდაჭერაზე გაამახვილა ყურადღება. მემორანდუმის მიზანი ახალგაზრდებში პროგრესული განათლებისა და პროფესიული უნარჩვევების ამაღლება. პროექტი ლექტორ მასწავლებლების გადამზადებასაც ითვალისწინებს. ეს პროგრამა ხუთწლიანია და გულისხმობს 100,000 ახალი სამუშაო ადგილის შექმნას. არის ზუსტი და ცხადი კავშირი განათლებასა და სამსახურის მოძიებას შორის. იქედან გამომდინარე, რომ ამ პროგრამაში არის 4 საგანმანათლებლო ინსტიტუცია ჩართული. როგორც განათლებისთვის, ასევე ბიზნესისთვის და ადგილობრივი ხელისუფლებისთვის ეს არის წინგადადგმული ნაბიჯი. ეს მემორანდუმები საფუძველზე დაიწყო თანამშრომლობა აჭარაში პროფესიულ სასწავლებლებთან, რაც მიზნად ისახავს, რომ ერთი მხრივ მოხდეს პროფესიული განათლების ხელშეწყობა, მეორე მხრივ მოხდეს მათი ჩართულობა იგივე სახელმძღვანელოების მომზადების პროცესში, ტრენინგ კურსების მომზადების პროცესში, ანუ განცალკევებულად არ ვაპირებ პროფესიულ სასწავლებლებს, შევთავაზოთ რეცეპტი. ასევე იქნება სტაჟირების პროგრამა, ანაზღაურებადი სტაჟირება, რომელშიც ჩართვის შესაძლებლობა იქნება ყველა იმ ახალგაზრდაც, რომელიც გაივლის ტრენინგებს, 6 თვიდან 1 წლამდე იქნება ანაზღაურებადი სტაჟირება სხვადასხვა ბიზნეს ორგანიზაცია, ეს შეიძლება იყოს მედია ორგანიზაციებიც.